ვერა. გრალი ეხაც ვერ ვიპოვეთ. შეიძლება არა ვარ ღირსი. არა, იცით რა, შეიძლება ვიპოვე და არ გეუბნებით. არა, რო ვიპოვო ეხა ხო? არ ვიტყვი. თუნდაც არ ვიპოვო, მაგრამ საქმე რა შეიცი რომ საძებნელად არა ვარ წამოსული. აი ამისთვის წამოვედი. კაი დრო რო ვატარო. კარგ დროს ვატარებ. ეს გრალი ბონუსი იყოს. თუ ვიპოვე, ხო კაი, თუ არ ვიპოვე, არა უშავს რა. აქამდე უგრალოდ მიცხოვრია და ეხაც უგრალოდ ვიგრიალებ. წმინდა გრიალი. ქართველების არის წმინდა გრიალი, წმინდა გრალი არის. სხვების ჩვენ არის წმინდა გრიალი. აი ეგ არის საიდუმლო რა. სანამ იგრიალებს ქართველი, არ გადავშენდებით. მოუნდა ეს გრიალი წმინდა უნდა იყოს, ჩვენ ხანდახან უწმინდურად ვგრიალებთ ხოლმე, აი მანდ გვეშლება რა. აი თუ წმინდად გრიალებ, ვერავინ ვერ მოგვერება რა. წმინდა გრიალი როგორია ეხა ალბათ ეგ კითხვა გიჩნდებათ. როცა გრიალებ და თან სუფთა ხარ რა. აი ეგ არის წმინდა გრიალი. ეს არის ეროვნული გზა საქართველოს გადაარჩენს აი ეგ, აი ამ წამს ეს შთაგონება მოვიდა ეხა ამ ყინულოვან მღვიმეში, რომ საქართველოს გადაარჩენს წმინდა გრიალი. თან ვიგრიალოთ, ისე რომ სუფთები ვიყოთ. აი ეგ არის საქმე. ამას მოხერხება უნდა, არ არის იოლი. მაგრამ ქართველებს სირთულეები არ გვაშინებს. მოდით განვა ეგრე იყო. გავაგრძელებთ ეხა ჩვენ წმინდა გრიალს. სულ კარგად ბრძანდებოდეთ.